პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა თანამოაზრეებთან ერთად გურჯაანის მუნიციპალიტეტის ახაშენში ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და იქ არსებულ პრობლემებს გაეცნო. პარტიის ლიდერებმა შეხვედრაზე მისულ მოსახლეობას საარჩევნო გეგმები გააცნეს და ადგილობრივებთან სოფლის მეურნეობის პრობლემებზე, რუსეთის ბაზარზე და საქართველოში მიწების უცხოეთის მოქალაქეებზე უკანონოდ გაყიდვის ფაქტებზე ისაუბრეს. შეხვედრაზე ინციდენტი მოხდა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერსა და პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერებს შორის. ნაციონალების აქტივისტმა ყველა ოპოზიციური პარტია რუსეთთან ფარულ გარიგებაში დაადანა. საქართველოში პირველ რიგში უნდა იყოს საქართველოს მოქალაქეები დაფასებული და მეორე უცხოელები, ამიტომ ის მდგომარეობა რაც არის ახლა, რომ ჩინელებისა ტყე და არაბების მიწა და ბურების ჩამოსახლება უნდა კახეთში, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი ჩვენთვის. გარდა ამისა, დღევანდელ შეხვედრაზე ნახეთ, იყო ნათლობა, ესე იგი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს ჰქონდათ შეხვედრის ჩაშლის მცდელობა, მაგრამ 124-ით 2 გაიყო ხალხის აზრი ორ ნაწილად და დაურეკეს ამის შემდეგ თავის შტაბიდან და გაიქცნენ და მიატოვეს, ესე იგი, პროვოკაციის არეალი. სურვილი მაქვს ყველა პარტიებთან შეხვედრა იმისათვის, რომ ზოგჯერ ტელევიზიით არ აღშუქდება საკითხები რეალურად, ზოგჯერ რა არის და ზოგჯერ რა, ხალხი უნდა გათვითცნობიერდეს აი ამ შეხვედრებით.